კიდევ ერთხელ მოგესალმებით მეგობრებო, კლინიკა აიკოდან ჩვენ მოყვანილი ქვას. აი ეს ყავისფერი ორსული მეტისი, რომელიც რამდენიმე დღის წინ შემოვიდა თავში საფარში სამგორიდან, კერძოდ ნავთრუხის ბაზრობიდან, სადაც მიკედლებულია და ზრუნავდნენ მასზე. ამ მოქალაქეებმა მოგმართეს დახმარებით, ჩვენც რა თქმა უნდა დავეხმარეთ. ეხოსკოპიაზე გადავიღეთ, წყალი გვეგონა, მაგრამ ეს ყოფილა ორსულად თურმე. იყო დარჩენილი რამდენიმე დღე, რათა გაეჩინა, გუშინ გააჩინა 7 ლეკვი, მაგრამ მაინც ეჭვი გვაქვს, რომ რამდენიმე გაჩენა ვერ მოახერხა, ამიტომ ისევ მოვიყვანეთ აიბოში, გავაშუქებთ ახლა ეხოსკოპიაზე, თუ არის დარჩენილი რამე ლეკვი, აუცილებელი გახდება ოპერაცია საკეისრო კვეთა. ჩვენ მზად ვართ ამ ოპერაციისთვის, გამოთქვათ მზაობას, ბატონი თამაზი მზადარი დააფინანსოს ეს საკმაოდ არსულ ისე იაფი ოპერაცია ამ მძიმე ეკონომიკური მდგომარეობის დროს, რათა გადავარჩინოთ ამ ძაღლის ცოცხლე. ნახოთ ახლა თუ გახდება საჭიროება დღესვე გაკეთება ეს ოპერაცია. არის რამე? არაფერი არ არის, ხო? ნუ არ იკონ შეფა ჯერ საშუალოს, ნუ ხო. ხო. ისაა ერთხელ გადაგებული სხვა პროგრამა. იბატონო. ლეკვი ოთხში აღარ დარჩა. საკეისრო ყვეთაც აღარ არის საჭირო. მოკლედ. ყველა გაუჩენია, ესე გამოვიდა, იმიტომ რომ თავის სუფთა აქვს ფუცელი და აღარ არის საჭირო საკეისრო ყვეთის შატარება. მე ამ დაგემშვიდობები. შეგახსენ თავში საფარ ჭირდება ჩვენი დახმარება და თქვენს მიერ გაღებული თუნდაც ერთი ლარი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი არსებობისათვის. ნახვამდის.